ჩავდივარ, ყველგან მეუბნებიან, რომ ბირი გაუარესებაა, გაუმჯობესებს ფაგილებს. აი ყველა რაიონში მეუბნებიან, რომ რაც სამუშაო ადგილები პირიქით იკარგება და არ იქნება, რომ კრიმინალი უარესდება და ეს ხალხსაც უფერს, რომ ახალი დაწყებული არაფერი არ არის. კარგი რაღაცა გაგიკეთებიათ, ხოჭა ხელისუფლებას გაკეთებით. ერთ-ერთ რაიონში ვერ მიმიყვანეს ქარხანა, ვერ მაჩვენეს ხა. რუსთავში ვიცი, რომ რაც მუშაობდა, ის ქარხნების დაიხურა ნაწილი, შეკვეთები აღარა. ასე რომ ბევრი რაღაცა გვაქვს საფრთხელით, მისასვლელით. მთავარია, რომ მართლა ნორმალურად, ჩაოლებრივად, მუცველად, პატიოსთა ველაპარაკოთ ამ ფაქტს რა. არც რაღაც ზედმეტი კლიშეები გჭირდება, არც ზედმეტი დაპირისპირება და ჩხუბი გჭირდება. ჩვენ საქმე გვაქვს ბევრი გაკეთებულიც და უფრო მეტის გაკეთებაც შეგვიძლია და ამიტომ ჯობია ჩვენ საქმით ველაპარაკოთ და არა ჩხუბით. და ჩხუბი არის ხალხი, ვისაც მარტო ჩხუბი შეუძლია, საქმის გაკეთება არ შეუძლია. ჩვენ პირიქით ვართ, ჩვენ საქმის გაკეთება შეგვიძლია და ეს არის ჩვენი ძლიერი მხარე, ამიტომ ველაპარაკოთ უცხოელად საქმეზე, რას ვაკეთებდით, რა გავაკეთეთ, რა ვერ გავაკეთეთ, მომავალში რას გავაკეთებთ და მე მგონი საბოლოო ჯამში ამ ხალხს მართლა ჭირდება ცხოვრების გაუმჯობესება. რაც არქინგზე შეიძლება არქინგზე დავამყარო, რაც არა გადმოგვიგზავნეთ ცენტრალურ ოფისში და მოუგვაროთ და არავინ არ დარჩეს უყურადღებით. ეს არის თავარ სამყარო. ამ შეხვედრის ძირითადი აზრი მაინც ეგ არის. ხა თქვენ პოლიტიკოსებს მაინც ყოველდღე ხედავთ, უსმენთ ტელევიზორით და ხარს ის არის, რომ როცა ჩადიხარ ადგილზე, რომ ხალხს მოусმინო იმ კონკრეტულ ქალაქში, იმ კონკრეტულ სოფელში, იმ კონკრეტულ უბანში რა ხდება, რა პრობლემაა, კარგად რა არის, ცუდად რა არის, აი ეს უფრო საინტერესოა ხოლმე, იმიტომ რომ აქედან დგება მე ქვეყანაში სურათი რა ხდება ქვეყანაში და რა აწუხებს ხალხს და რა პრობლემაა, თორე ზოგადად რაც აწუხებს ყველას, ეს კარგად ვიცით. ამიტომ მე რაღაცებს გეტყვით ჩემ შეფასებას და ვერა თქვენ მოგისმენთ, თქვენ როგორ ხედავთ აი კონკრეტულად ამ უბანში, ამ ქუჩაზე რა სიტუაციაა, ამ ქალაქში რა გაწუხებთ, რა პრობლემებია. მოდი ვთქვათ, რომ არის რაღაცეები, სადაც არ ჩუბობთ და სადაც ერთად დავსვით ერთად, გავიაროთ, გოვიფიქროთ, როგორ გაუმჯობესდეთ, რა გაკეთდეს და ვთქვათ, რომ აი ამ თემ ამისთვის იცოდეთ, რომ ყოველთვის მზად ვიქნები, როგორც არ უნდა იყოს, რომ რაც ეხება ხალხის მდგომარეობას, აი ორი თემაა, სადაც სუიძახი, რომ მნიშვნელობა არ აქვს, ხელისუფლებაში ვარ, ოპოზიციაში ვარ, მზად ვარ, რომ თავრობას გვერდში დაუდგა. ერთი არის ეკონომიკა და მეორე არის კრიმინალი. იმიტომ რომ თუ ეკონომიკურად ცუდად ვიდის საქმე, ყველა ოჯახი ცუდად ცხოვრობს, ყველაფერი იყო წინა წლებში, კარგიც იყო, ცუდიც იყო. ძალიან ბევრი გაკეთებული საქმეც იყო, დაშვებული შეცდომებიც იყო. რაღაცა იყო, რაც იგზენით რომ გაკეთდა, რაღაცა იყო, რაც ვერ იგზენით, იმიტომ რომ ვერ გავაკეთეთ და ვერ მოვიტანე. იყო ცხოვრება, რომელიც ცხოვრებას ყოველთვის აქვს, თეთრიც და შავიც, კარგიც და ცუდიც, მაგრამ ჯამში ვეფიქრობ, რომ ამ წინა 9 წელიწადში ცხოვრება ხალხის გაუმჯობესდა, რამდენიმე ნიშნით გაუმჯობესდა. გაუმჯობესდა იმითი, რომ არ გეშინოდა და უსაფრთხოება იყო ქვეყანაში. გაუმჯობესდა იმითი, რომ რაღაცა ელემენტარული მოგვარება დაიწყო ინფრასტრუქტურის, რომ გზის გაკეთება დაიწყო, გაზის გაკეთება დაიწყო, სკოლის რემონტი დაიწყო და ეს ინფრასტრუქტურა დაიწყო. იმითი, რომ ბოლო წლებში რაღაცა ცოტა წარმოებამ დაიწყო ამუშავება და ქარხნები გაიხსნა და ცოტა რაღაცა
კი, მაღალი უმუშევრობა, მაგრამ უკეთესობისკენ მივდიოდით, ანუ ძალიან კარგი შეხვედრა იყო, ძალიან თბილი და ვისაუბრეთ ყველა იმ პრობლემაზე, რომელიც აწუხებს ხალხს. ძირითადი პრობლემა, რომელიც მთელ ქვეყანაში და განსაკუთრებით რუსთავშიც აქტუალურია, გახლავთ უმუშევრობა. სამწუხაროდ ბოლო თვეების განმავლობაში არათუ არ იქნება ახალი სამუშაო ადგილები, არამედ პირიქით იხურება ამუშავებული საწარმოები და უმუშევრობა იზრდება. იმის გამო, რომ ქვეყანაში პრაქტიკულად შეჩერებულია მშენებლობები, ძალიან ბევრმა საშუალო ზომის ქარხანამ, რომელიც რუსთავში მუშაობდა და რომელიც უშვებდა ლითონის კონსტრუქციებს, ბოლო თვეებში შეწყვიტა საქმიანობა და ეს ნიშნავს იმას, რომ რუსთავში უმუშევრობა დღეს უფრო მაღალია, ვიდრე იყო 10 თვის წინ. აი ეს არის პრობლემა, რომელსაც უნდა მიხედოს მთავრობა და ეს არის მიზეზი, რის გამოც ჩვენ ვამბობთ, რომ მთავრობა სჭირდება მუდმივი კონტროლი და ქვეყანას სჭირდება პრეზიდენტი, რომელიც გააკონტროლებს მთავრობას ხალხთან ერთად, ხალხის ინტერესებისთვის და აიძულებს მთავრობას იმუშაოს, მიხედოს საქმეს და შეასრულოს ყველა ის დაპირება, რომლის გულისხმობაც ის აირჩია ქართულმა ხალხმა ერთი წლის წინ. დაუბზე მარტო ის ხარ არის რომ თქვა ხალხმა ისმინოს ერთი ხარ თუ გინდა რომ მოისმინო ხარ ინფორმაციას რამდენიმე ჟურნალისტებმა გვეგონა ერთი წელი რომ რაღაცა გაკეთებულ ნაცნობებს მანდ შეიძლება ჩემი ძლია გითხრათ